ქვეყნის ეკონომიკის პირველი 10-თვის საშუალო მაჩვენებელი 10%-ით განისაზღვრა ინფორმაცია საქსტატე ავრცელებს. უწყების წინასწარი შეფასებით ოქტომბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მთლიანი შიდა პროდუქტი 8.3%-ით გაიზარდა. 2022 წლის ოქტომბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 8.3%-ით. აქედან გამომდინარე 2022 წლის 10-თვის რეალური ზრდის მაჩვენებელი კვლავ ორნიშნაა და 10%-ს შეადგენს. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის ტენდენციები შეინიშნებოდა მშენებლობის, ტრანსპორტისა და დასაწყობების, საფინანსო საქმიანობის, სამთო-მოპოვებითი მრეწველობის, სასტუმროების, რესტორნების, ხელოვნების, გართობისა და დასვენების სექტორებში. კლების ტენდენცია გამოვლინდა დამამუშავებელი მრეწველობის და უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორში.